საღამოშვიდობის ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი და საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ ერთობლივ პროექტს ევროპულ არჩევანს. მე ვახო სანაია ვარ. ევროკავშირის ანგარიში საქართველოს შესახებ და სამოქმედო რეკომენდაციები ჩვენს ქვეყანაში მომხდარი უმნიშვნელოვანესი მოვლენები. პოლიტიკური პროცესი, ადამიანის უფლებები, მართლმსაჯულება და მედია, ეკონომიკური და სოციალური საკითხები, კონფლიქტები, ევროპის სამეზობლო პოლიტიკის განხორციელება საქართველოში. დღეს ევროპული არჩევანის სტუდიაში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი, ხელისუფლების წევრები და არასამთავრობო სექტორი. ეთერშია ევროპული არჩევანი. საღამოშვიდობისა ყველას მოგესალმებით. დღეს ჩვენი გადაცემის თემაა ევროპის სამეზობლო პოლიტიკის განხორციელება საქართველოში. ანონსიდან შეიტყვეთ ის ძირითადი საკითხები, თუ რაზეც იქნება დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბარი და წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს. ფილიპ დიმიტროვი, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი, კახა გოგოლაშვილი, ევროპული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი, თორნიკე გორდაძე, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ვახტანგ ლეჟავა, პრემიერ-მინისტრის მთავარი მრჩეველი, ნათია სამუშია, პრემიერ-მინისტრის მრჩეველთა ჯგუფის წევრი, ვახტანგ კობალაძე, ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი, ეკა ფოფხაძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ეკა გიგაური, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. ყველას გადაგიხდით, ძალიან დიდ მადლობას გადაცემაში მობრძანებისთვის და თქვენი ნებართვით პირველ შეკითხვას დაუსვამ ბატონ ელჩს. ბატონ ელჩო, მე მინდა გთხოვოთ ზოგადი შეფასება ამ დოკუმენტის მიხედვით, რა ვითარება იყო საქართველოში იმ პერიოდში, რომელსაც ეხება ეს დოკუმენტი. მოგესწრებათ, ეს არის ყოველწლიური ანგარიში, ანუ ის ასახავს მხოლოდ 2011 წელს, ანუ ყველაფერი რაც მას შემდეგ მოხდა უკვე არის გათვალისწინებული. ალბათ უნდა ყოველთვის გვახსოვდეს ერთი რამე ამ ანგარიშთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა შეფასება, ქება იმისა თუ რა არის მიღწეული საქართველოში, კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რა არის კიდევ უფრო გასაკეთებელი, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ ძალიან ხშირად, ყველაზე ხშირად გამოიყენება ერთ და იგივე ფრაზა, რომ ესა თუ ის საკითხი კიდევ უფრო უნდა დავამუშავოთ. კიდევ უფრო შორს უნდა წავიდეთ ამ თუ იმ ღონისძიებების განხორციელებაში, რომ ამ კონკრეტული მიმართულებების შესასრულებლად საჭიროა მეტის გაკეთება და კიდევ უფრო უკეთესი შედეგები. ანუ რაც ნიშნავს, რომ მიმართულება, რომელსაც მიყვება საქართველო, არის სწორი მიმართულება, რომელსაც ჩვენ ვაფასებთ, რომ არის მრავალი მიღწევა, რომ პრობლემების უმეტესობა, ძირითადი ნაწილი მათი მართვა ხდება, მაგრამ არის გარკვეული საკითხები, რაც გასაკეთებელია. და აი ამაზე შეიძლება ვიღაცა თქვა, ხო არ არის ნამეტანი ბევრი კრიტიკა, მაგრამ ეს არ არის კრიტიკის შესახებ, ეს არის უბრალოდ რა მოთხოვნები გვაქვს და მოთხოვნები ორმხრივია, ანუ იმის და მიხედვით რას ამტკიცებთ, რისი გაკეთება გსურს, მოთხოვნა შესაბამისად უფრო დიდია. თუ საქართველოს სურს იყო ქვეყანა, რომელიც არის ისე ახლოს ევროკავშირთან, როგორც მას სურს, რა თქმა უნდა, ევროკავშირიც მოითხოვს, რომ მან დააკმაყოფილოს უფრო მეტი. სამთავრობის წარმომადგენლებს ვკითხავ, მე მინდა არასამთავრობო სექტორსაც დაუსვა შეკითხვა, რით იყო ეს დოკუმენტი თქვენთვის, რა ნახეთ ახალი ამ დოკუმენტში, რით იყო საინტერესო თქვენთვის, ბატონ კახა, მოდი თქვენგან დავიწყოთ და შემდეგ სხვებსაც. დოკუმენტი თავისი სტრუქტურით სტანდარტულია, რადგანაც უკვე 5 წლის განმავლობაში ევროკომისია ახდენს შეფასებას იმ პროგრესზე, რომელიცაც საქართველოს განიცდის ან აღწევს საქართველოს ევროკავშირის სამოქმედო გეგმის შესრულების გზაზე ყოველწლიურად. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა დოკუმენტს გააჩნია თავისი რაღაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ფოკუსი შეიძლება ითქვას. მე მგონია, რომ ამ დოკუმენტის ძირითადი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა არის მისი ფოკუსირება დემოკრატიის და ადამიანის უფლებების საკითხებზე. ძირითადი კრიტიკა შეიძლება ითქვას ამ მიმართულებით არის დოკუმენტში და მეორე მხრივ ასევე დოკუმენტი იძლევა საკმაოდ ესეთ ოპტიმისტურ სურათს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ ვითარდება და როგორ განვითარდება საქართველოს ევროკავშირის დაახლოების პროცესი. ამ თვალსაზრისით ის არის, მე მგონი, ერთ მხრივ ძალიან სასარგებლო, რომელიც ზუსტად მიანიშნებს და მიუთითებს, ასე ვთქვათ, ქვეყანას თუ რაზე უნდა მოახდინოს შემდგომში აქცენტირება, სად არის საჭირო რეფორმების უფრო კარგად და ასე ვთქვათ, ეფექტურად გატარება. და მეორე მხრივ იძლევა, როგორც მოგახსენეთ, ოპტიმიზმის საფუძველს, იმიტომ რომ მასში კარგად არის დანახული ის პროგრესი, რომელიც ჩვენს დაახლოებაში, რომელიც ჩვენ ევროკავშირთან თავსებადობის საკითხებში
არის მიღწეული. აი ბატონმა ელჩმა აღნიშნა რომ სვამენო ხშირად შეკითხვას ხომ არ არის ძალიან კრიტიკულიო ეს დოკუმენტი. თქვენ როგორ მოგეჩვენათ არის განსხვავებით სხვა დოკუმენტებისგან რაც ამ ფორმატში მზადდებოდა ეს უფრო კრიტიკული წინა წლებთან შედარებით? იცით მე ვიტყოდი რომ ეს დოკუმენტი არ არის ძალიან კრიტიკული, ეს დოკუმენტი არის საკმაოდ პოზიტიური, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი მიმართულებით არის ხაზგასმული პროგრესი, რომელსაც საქართველოს მიაღწია და კარგი პერსპექტივები არის დანახული, ანუ გაშლილი პრაქტიკულად. უბრალოდ დოკუმენტი უღრმავდება მრავალ საკითხს, მაგალითად იგივე ადამიანის უფლებების და დემოკრატიის განვითარების სფეროში საკმაოდ მრავალი კრიტიკა არის, მაგრამ ეს კრიტიკა არის თითქოს მეორადი, ანუ ძირითადად არის ნახსენები, რომ გარკვეული ნაბიჯები იქნა გადადგმული, იქნა მიღებული გარკვეული კანონები, მაგრამ არ არის უზრუნველყოფილი მათი სრული იმპლემენტაცია, მათი სრული შესრულება. ანუ ამ დოკუმენტში ისე დეპრესიული სურათი არ იხატება, რომ ამას საქართველოს ვერ გააკეთებს, ან ამას საქართველოს ვერ მიაღწევს. ან არასწორი გეზია აღებული და ასე შემდეგ. უბრალოდ არის ძალიან ფოკუსირებული ამ დეტალურად ამ არასამთავრობო სექტორის სხვა წარმომადგენლებსაც მინდა ვკითხო, ბატონ ვახტანგ თქვენთან დავიწყოთ. რა მნიშვნელოვან საკითხებს გამოყოფთ თქვენ ამ დოკუმენტიდან? როგორც ბატონმა კახამ თქვა, ძირითადი აქცენტი დემოკრატიზაციისა და ადამიანის უფლებების საკითხებს მიეძღვნა. აღარ შევჩერდები ვთქვათ იმ პოზიტიურ საკითხებზე, პოზიტიურ ცვლილებებზე, რომელზეც აღნიშნულია ამ ანგარიშში. ამას ალბათ მთავრობის წარმომადგენლები ამაზე უკეთ ისაუბრებენ. ჩემთვის რაც იყო ნიშანდობლივი, საკმაოდ ბევრი კრიტიკული შენიშვნა, რომელიც ამ ანგარიშში იყო, დიდწილად ემთხვევა იმას, რაზეც არასამთავრობო სექტორი ამახვილებს ყურადღებას. იგივე ვთქვათ, ხელისუფლებაში ძალთა ბალანსის დარღვევა, აღმასრულებელი ხელისუფლების სასარგებლოდ, სუსტი ზედამხედველობა ძალოვანი სტრუქტურების, სასამართლოს დამოუკიდებლობის ნაკლებობა და ასე შემდეგ. ასე რომ ამ მხრივ ჩემი აზრით ანგარიში საკმაოდ ობიექტურია და პრინციპში ეხმიანება რეალურ პრობლემებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. მოგესალმებით, დიდი მადლობა. პრინციპში ანგარიში ნამდვილად არის ძალიან საინტერესო და დადებითად შეიძლება შეფასდეს. სიახლე პრინციპში ამ ანგარიში მე ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის ნაწილს შევაფასებ. აქ ჩვენთვის არ არის არაფერი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ის პრობლემებია, რომლის თაობაზეც არასამთავრობო ორგანიზაციები წლების განმავლობაში და მით განსაკუთრებით 2011 წელს აფიქსირებდნენ აღნიშნულ საკითხებს და ამბობდნენ, რომ ეს არის პრობლემა. არის თუ არა ეს ანგარიში კრიტიკული? მე ვთვლი, რომ ობიექტურია ანგარიში და ასახავს ადეკვატურად იმ რეალობას, რაც გვაქვს. ანუ იმდენად კრიტიკულია, რამდენადაც რეალობა გვაქვს პრობლემური. გასაგებია, ქალბატონო ეკა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მეც ვიტყოდი, რომ ანგარიში ნამდვილად არის ობიექტური. მე გამოვყოფდი ერთ თემას, ეს არის არჩევნები, რომელსაც დიდი ნაწილი ამ ანგარიშისა ეხება. ჩვენ ვიცით, რომ გასულ წელს საქართველოში საარჩევნო რეფორმა ჩატარდა, დაიწერა ახალი საარჩევნო კოდექსი, ასევე მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანების შესახებ კანონში შევიდა ცვლილებები და ამაზეც არის საუბარი აი ამ ანგარიშზე. საუბარი არის წინ გადადგმულ ნაბიჯებზეც, ანუ ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულ შემთხვევაში ვენეციის კომისიამ დადებითად შეაფასა ის ცვლილებები, რომელიც შევიდა საარჩევნო კოდექსში, თუმცა ასევე საუბარი არის იმაზე, რაც უნდა გაკეთდეს ქვეყანაში. ნუ აქ ძირითადად მე შევეხებოდი იგივე საარჩევნო სისტემას, რომელზეც ეხლა საუბარი ცოტა უკვე დაგვიანებული არის, თუმცა მომავალში ალბათ საქართველოს მთავრობამ უნდა გაითვალისწინოს ეს ყველაფერი და გადახედოს საარჩევნო სისტემას, რომელიც ჩვენ გვაქვს. კარგი, გასაგებია დრო მოვისმინოთ მთავრობის წარმომადგენლების შეფასება ამ დოკუმენტის შესახებ. თორნიკევმა უნდა დაიწყოს. პირველ რიგში ეს დოკუმენტი და საერთოდ ეს ტრადიცია, რომ ყოველწლიურად ქვეყნდება ეს პროგრესის შესახებ დოკუმენტი არის ძალიან პოზიტიური და ჩვენ მივესალმებით ამას. ეს იმის მაჩვენებელია, თუ რა სიმაღლეზეა ჩვენი ურთიერთობები ევროკავშირთან. თვითონ ის ფაქტიც, რომ ჩვენ ამ რეპორტს უძღვნით გადაცემას, საკმაოდ არასტანდარტულია და დამოუკიდებლად ბევრ ქვეყანაში ესეთი რაღაცა საერთოდ წარმოუდგენელია, თვითონ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მაგალითად. მაგრამ ეს ხაზს უსვამს მნიშვნელობას, რომელსაც ჩვენ ვანიჭებთ ამ ევროკავშირთან ურთიერთობას. რაც შეეხება სანამ პირდაპირ ამ დოკუმენტზე გადავიდოდე, მინდა აღნიშნო ის, რომ ევროკავშირთან საქართველოს ურთიერთობებში ძალიან
მრავალი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა შარშან, ბატონ მაილჩმა აღნიშნა, რომ 2011 წელს ეხება ძირითადად ეს დოკუმენტი, აქ იყო ევროპარლამენტის გადაწყვეტილება, ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია, რომელიც ნოემბრის თვეში იქნა მიღებული, არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე ეს დოკუმენტი. და მინდა კიდევ აღნიშნო ის, რომ როგორც წესი, ჩვენ ევროკავშირთან იმ თემებზეც კი, რომლებიც საკმაოდ სადაც აისახება გარკვეული კრიტიკა, ჩვენ გვაქვს მუდმივი დიალოგი. ეს არ არის ერთჯერადი დოკუმენტი, რომელიც ეს არის დოკუმენტი, სამუშაო დოკუმენტი, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, შემდეგ ჩვენს აზრს გავაცნობთ ევროკავშირს, შემდეგ მათგან ველით აგრეთვე რეაქციებს და ძალიან ბევრი რამ, სხვათა შორის კრიტიკული შენიშვნებისა 2012 წლის დასაწყისში იგივე საარჩევნო კანონმდებლობას რაც შეეხება, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ის პოზიტიური ნაბიჯები არ არის ასახული ამ დოკუმენტში, მაგრამ დანარჩენიც რაც არის ჩვენ მიგვაჩნია, რომ არის სამუშაო და ეს არის ძალიან მისასალმებელი, რომ ჩვენ ამ რეჟიმში მუშაობთ ევროკავშირთან. ბატონ ვახტანგ, აქ საუბარი ამ დოკუმენტში საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საუბარია დემოკრატიის ხარისხზე, რომ საჭიროა სასამართლოს უფრო მეტი დამოუკიდებლობა, ლაპარაკია კიდევ ბევრ საკითხზე, მათ შორის მედიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. არასამთავრობო სექტორი ამბობს, რომ ეს არის ობიექტური შეფასება ვითარების. თქვენ, როგორც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელს, მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს არის ობიექტური შეფასება, რაც ამ ანგარიში მოხდა? კი ბატონო, სანამ ამ თქვენ შეკითხვას უპასუხებდე, უბრალოდ დეტალებში რო არ გავიბნეთ, ჩემთვის მაინც უნიშნელოვანია, რომ აღინიშნოს, რომ საქართველო არის ლიდერი ქვეყანა ევროპის სამეზობლო არეალში. ანუ ჩვენ რაღაცნაირად უნდა შევძლოთ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი თავი არა მარტო რაღაც აბსოლუტურ იდეალს შევადაროთ, არამედ იმ რეალობას, რომელიც ჩვენ გარშემოა. მე ასე ვიტყოდი, რომ ყველაზე წარმატებული ქვეყანა, შეიძლება ამაზე არ დამეთანხმოს ვინმე, მაგრამ ლიდერ ქვეყანათა შორის რო არის, ეს ნამდვილად უდავოა. ამიტომ ჩვენ ვლაპარაკობთ, ასე ვთქვათ, აი ამ სამეზობლო არეალში წარმატებული ქვეყნის მიერ, ასე ვთქვათ, განხორციელებულ ქმედებებზე 2011 წელს. ის თუ რამდენად დინამიურად ვითარდება ეს ურთიერთობები, თორნიკემ უკვე ახსენა, 5 თვეა გასული იმ პერიოდიდან, რასაც მოიცავს ეს მოხსენება და ბევრ სფეროში უკვე საკმაოდ საგრძნობი პროგრესია გაკეთებული. რაც შეეხება ობიექტურობას, მე ასე შევაფასებდი, მე პირადად უყურებ ამ დოკუმენტს როგორც მეგობრების მიერ მომზადებულ დოკუმენტს, ანუ საქართველოს გულშემატკივრების მიერ მომზადებულ დოკუმენტს და ამდენად, ასე ვთქვათ, მიმაჩნია, რომ ყველა მისი ნაწილი უნდა იყოს ჩვენი მხრიდან სერიოზულად აღქმული, რახან ეს მეგობრების მომზადებულია და ასეც არის და ჩვენ მუდმივად ამ თემებზე გვაქვს მოსაზრებათა გაცვლა-გამოცვლა. ცხადია, ამავე დროს ჩვენ ბევრ რეკომენდაციას შეიძლება ოდნავ სხვაგვარად უყურებთ, ან ზოგიერთ რეკომენდაციას არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენ გონია, რომ მიგვაჩნია, რომ ეს ჩვენი გულშემატკივრების და მეგობრების მომზადებული დოკუმენტია და ამიტომ ამასაც ასე ვთქვათ. აი შეგიძლიათ გითხრათ, რა ნაწილში არიზიარებთ კონკრეტულად საკითხებს რო შევეხოთ? ხო, ნუ ზოგადად გონია, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, სიტუაციის შეფასებაში ვართ შეთანხმებული. არის ნაწილები, რომელშიც მაგალითად მე მიმაჩნია, რომ აღწერილია ასე ვთქვათ, გარკვეული სიტუაციები, მაგრამ ნაკლებად ჩანს დინამიკა, ანუ საით მივდივართ. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ჩვენი მოსაზრებები არ ეთანხმებოდეს ერთმანეთს, მაგალითად კონფლიქტის და ოკუპირებულ კი ბატონო, ამ საკითხს ცალკე შევეხები, აი მაგალითად ჩანაწერი, რომ სასამართლიანი სასამართლო რჩება პრობლემად. თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით რა მიდგომა გაქვთ? ნუ იცით, ჩვენი მიდგომა, ჩვენ გონია, რომ ეს არის გამოწვევა და არა პრობლემა, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად, ყოველთვიურად, ყოველწლიურად უძღვნით ჩვენ ძალისხმევას, თუ შევადარებთ მაგალითად საქართველოს სასამართლოებში ან საქართველოს სასამართლოების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება როგორ იყო მაგალითად 3 წლის წინ, დარწმუნებული ვარ, შევთანხმდებით შეფასებაში, რომ ჩვენ არც ადგილზე გავჩერებულ ვართ და არც უკან წავსვართ, ჩვენ წინ წავედით.
ცხადია, ჩვენ გვინდა რომ სხვა უფრო ბევრად უფრო მაღალი სტანდარტი დავაკმაყოფილოთ, მაგრამ ამავე დროს ყველა იცის, ჩემი საზოგადოებამაც ასევე კარგად იცის, თუ რა ქმედებები ხორციელდება ამ მიმართულებით. ბატონ თორნიკა. ერთ ზოგადი ხასიათის შენიშვნა მექნება, როგორც წესი, როდესაც ჩვენ ინტენსიურ ინტერაქციაში ვართ ევროკავშირთან, ისინი ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენს მიმართ ისინი არიან განსაკუთრებით მომთხოვნი, იმის გათვალისწინებით, რომ ისინი გაინიხილავენ საქართველოს როგორც ერთ-ერთ ყველაზე ამბიციურ წევრად, აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრებს შორის, რომელიც ყველაზე უფრო სწრაფი ტემპებით, ერთ-ერთი ყველაზე უფრო სწრაფი ტემპებით უახლოვდება ევროკავშირს და ამიტომ მათი მხრიდან მოთხოვნაც არის შესაბამისი. პირდაპირ არის ესეთი განცხადებები, არანაირი მოკიდმოკების გარეშე და ეს ჩვენაც ამას აღვიქვამთ ძალიან პოზიტიურად. ამავე დროს ჩვენ ველით ევროკავშირიდან ამ ამბიციების და ესეთი მოთხოვნების პროპორციულ ინტეგრაციას ტემპების კუთხით გულისხმობ. ველით აგრეთვე ევროკავშირიდან რომ ადრე თუ გვიან ასახული იქნება ჩვენი გაწევრიანების პერსპექტივა რომელიმე დოკუმენტში ან ასოცირების ხელშეკრულებაში ან სადმე სხვაგან და ასე შემდეგ. ბატონელს მინდა ისევ დაუსვა შეკითხვა, ჩემი მომდევნო შეკითხვა ეხება საარჩევნო გარემოს, რომელსაც ძალიან დიდი ადგილი ეთმობა ამ დოკუმენტში. ის რეფორმა, რაც გატარდა საარჩევნო კანონმდებლობაში ცვლილებებს გულისხმობ, იძლევა თუ არა იმის ფიქრის საშუალებას, რომ 2012 წლის შემოდგომაზე საპარლამენტო არჩევნები იქნება ნამდვილად გამჭვირვალე და სამართლიანი. თვითონ კანონმდებლობა და ის რეფორმა, რაც გატარდა აი ამ თვეების განმავლობაში და რაზეც თქვენ ამახვილებთ ყურადღებას ამ დოკუმენტში. სალამ ამ კითხვას ვუპასუხებ. მე დაუბრუნდებოდი წინა კითხვას, რომელიც ნახსენები იყო აქ, როცა საუბარი იყო, რასაც საუბრობდა ბატონი გორდაძე. მართლაც არის ერთი რამ, რაც არის ძალიან ტიპიური ახალი მიდგომისა ევროკავშირისა თავის მეზობლების მიმართ. ეს არის პოლიტიკა, რომელიც არის მეტის სანაცვლოდ, მეტის წილ, რაც ნიშნავს, რომ რაც უფრო უკეთესად განახორციელებს ქვეყანა რეფორმებს, რაც უფრო წარმატებულია, მით უფრო მეტ მხარდაჭერას აღმოუჩენს ევროკავშირი მას სხვადასხვა ფორმით. და უდავოა, საქართველოს არის ნამდვილად იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც შეუძლია მოელოდოს მეტის წილ ძალიან პოზიტიური კუთხით. თუ დაუბრუნდებით თქვენ კითხვას დაკავშირებულ საარჩევნო პროცესთან, ნახსენებია ანგარიში, რომ ეს არის ძალიან გადამწყვეტი მომენტი საქართველოსთვის. იმიტომ რომ ეს სათამაშო მოედანი, ეს მინდორი, რომელსაც მართლაც იქნება ნაჩვენები, მტკიცებულება, რომ საქართველოში დემოკრატიული ცვლილებები, რომელსაც ტაშს უკრავდა ბევრი ადამიანი და დადებითად დაფასებდა მეტი ადამიანი, ეს იქნება მტკიცებულება, რომ ეს ყველაფერი ნამდვილად მტკიცედ განვითარდა, მტკიცედ გაიდგა ფესვები. და ის ძალისხმევა, რაც კეთდებოდა ქვეყნის დემოკრატიზაციის მიმართულებით, რაც ვნახეთ 2010 წლის არჩევნების დროს, ჩვენ მოველით, რომ 2012 წელს კიდევ უფრო მეტი იქნება ნაჩვენები. ეს არის სწორედ რაც არის დემოკრატია, რომ ყოველწლიურად არის უკეთესი და უკეთესი. და რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით არჩევნები 2012 წელს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს იმიჯისათვის, თუ როგორ ხდება საქართველოს ასახული და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თავად ქართველებისათვისაც. იმიტომ რომ მეტნაკლებად ეს არის იმასთან დაკავშირებული, აკეთებთ თუ არა იმას, რაც თქვენ გსურთ გააკეთებთ. ყველა საქართველოში აცხადებს, რომ ისინი მხარს უჭერენ დემოკრატიას, რომ ისინი მხარს უჭერენ დასავლურ სტანდარტებს და რომ ეს ნამდვილად უნდა აისახოს საარჩევნო პროცესში. მე მგონი არის ძალიან კარგი საფუძველი იმისა, რომ გჯეროდეს, რომ ეს სწორედ ასე მოხდება. არის რიგი საკითხები, რომელიც აღნიშნულია ამ ანგარიში. შეიძლება კონკრეტულად საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით არა, მაგრამ ზოგადად ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, სხვა დემოკრატიულ ინსტიტუტებთან დაკავშირებით. და მე ვთვლი, რომ თქვენ პრობლემა გექნებათ, რომ იპოვოთ სიტყვა ნაკლი ან ნაკლოვანება ანგარიში. ყოველთვის საუბარია გაუმჯობესებაზე, მეტის გაკეთების აუცილებლობაზე, არასდროს არ არის ნაკლამისი ან ნაკლოვანება. ანუ მნიშვნელოვანია, რომ ყველა ეს მიმართულება
იქნება მოცული და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ამ შედეგებს ჩვენ ნახავთ. იმედი გვაქვს იმიტომ ვამბობ რომ ეს ბოლო-ბოლო თქვენი საქმეა ამის გაკეთება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ნამდვილად კარგი საფუძველი იმისთვის რომ ვიფიქროთ რომ საქართველოში დემოკრატიული არჩევნები იქნება მართლაც სანიმუშო. არის აშკარა კაფიო გაგება იმისა თუ რა არის გასაკეთებელი, იქ დაწყებულია უკვე მონიტორინგი მედიის, იმედია იქნება გაუმჯობესება ცვლილებები მედია ბაზარზე ერთის მხრივ და მედიის მუშაობის ხარისხთან დაკავშირებითაც მეორეს მხრივ, ეს ნახსენები ანგარიშში. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ყველა წესი და კანონი მტკიცედ იქნება დაცული და ეს იქნება გარანტია იმისა, რომ არჩევნები იქნება მოწონებული დემოკრატიული გასაგებია ბატონ კახა ბატონმა ელჩმა აღნიშნა მედია და ყველამ კარგად ვიცით მედიას რა მნიშვნელობაც ენიჭება არჩევნების წინ. მე მინდა გთხოვოთ შეფასება აი ამ მონაკვეთის რაც ეხება მედიას და მაყურებლისთვის ორი ძირითადი საკითხი გამოვყო რაც ამ დოკუმენტში იყო რომ წინა საარჩევნო პერიოდში მედიაში დაბალანსებული გაშუქება ეს არის აუცილებელი და მეორე დისტრიბუციის ქსელი არ არის ხელმისაწვდომი ყველასთვის. მე მინდა გთხოვოთ აი მონაკვეთის შეფასება მედიასთან დაკავშირებით. ну საერთოდ მედია დემოკრატიის განვითარებაში რო ერთ-ერთ ძირითად როლს თამაშობს უკვე დღევანდელ ეტაპზე და ჩვენ საზოგადოებაში ეს არის ფაქტი და ეს არის ასახული ყველა ანგარიში რომელსაც ევროკავშირი ან ევროკავშირის ინსტიტუტი ამჯერად ევროკომისია აკეთებს იმ ქვეყნების მიერ რომელიც პარტნიორ ქვეყნებად ითვლება ფაქტია ნამდვილად ის რომ ხელმისაწვდომი მედია ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვიმსჯელოთ იმაზე რამდენად სამართლიანია კანონმდებლობა, რომელიც არეგულირებს მედიას, რამდენად დივერსიფიცირებულია მედია, რამდენად დამოუკიდებელია მედია, შეიძლება ამაზე ვიმსჯელოთ და არსებობს ასეთ სხვადასხვაობა ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ აშკარაა რომ ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არის დიდი პრობლემები. მაგალითად იგივე დისტრიბუციის ქსელებში ეს არის ძალიან დიდი პრობლემა დისტრიბუციის ქსელებში აი ესეთი რაღაცა დანაწევრება დაყოფა თითქოს აი რაღაც გავლენის სფეროების დაყოფა ოპოზიციურ მედიასა და პირიქით ოფიციალური აზრის მხარდამჭერი შეიძლება ითქვათ უფრო ანუ უფრო ლოიალური მედიას შორის. ეს აშკარად იგრძნობა, ეს პირდაპირ, ესე ვთქვათ, პირდაპირ ზიანს აყენებს მომხმარებელს, ამ თვალსაზრისით ეს პირდაპირ ზიანს აყენებს ამომრჩეველს, პირდაპირ ზიანს აყენებს მოქალაქეს. იმიტომ რომ მე მაგალითად როგორც მოქალაქე მინდა ყოველთვის მივიღო ამომწურავი ინფორმაცია ყველა საშუალებიდან, იმ საშუალებებიდან, რომლებსაც მე ვთვლი უფრო თქვათ ოფიციალური აზრის გამტარებლად ან მხარდამჭერად ექსტრემალური ოპოზიციური აზრის მქონე, ასე ვთქვათ, მედია საშუალებებიდან ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ქსელებში ეს არის შეუძლებელი. კერძო მაგალითებით შეგვიძლია დავასახელოთ, მაგალითად ორი ქსელი, ერთი გლობალ ნეტი და მეორე, ვთქვათ, იგივე სილკნეტი, რომელშიც აი გაყოფილია თითქოს. ერთში თქვენ იხილავთ მაესტროს, ვთქვათ, მეცხრეებს, მეორეში იხილავთ მარტო რუსთავიორს და იმედს და ასე შემდეგ, ვთქვათ. აი ესეთი დაყოფა არის აბსოლუტურად მიუღებელი დემოკრატიული საზოგადოებისთვის და მე მგონია რომ უნდა მოხდეს ზევიდან ამის რეგულირება. აუცილებელია რომ იძულებითი სახით იყოს მიღებული კანონი, რომელიც არ აძლევს საშუალებას არც დისტრიბუტორებს და არც მედიას საშუალებებს, რომ აი ესეთნაირად თავისი, ვთქვათ, პოლიტიკური შეხედულებების ან სხვა რაღაც მოსაზრებების გამო შეიძლება სულაც არ არის აქ პოლიტიკა არაფერ შუაში. აი ესეთნაირად, ეს ვთქვათ, ზემოქმედება მოახდინონ, პრაქტიკულად დაყრდნ სეგმენტაცია მოახდინონ საზოგადოებისა. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ მე არ ვამბობ და არც ამ ანგარიშში ესეთნაირად ნახსენები თითქოს და აქ უკვე წინასწარ არის მინიშნება იმაზე რომ არაობიექტურად იქნება გაშუქებული ვთქვათ საარჩევნო პერიოდში მოვლენები და სხვადასხვა პარტიების ვთქვათ გამოსვლები და ასე შემდეგ. მაგრამ ამაზე ამახვილებენ ძალიან მნიშვნელოვან ყურადღებას რომ ამას დაეთმოს რეალურად ყურადღება რადგანაც რეალიზაცია ამ პრინციპისა არჩევნების შედეგებზე ისეთ სახელმწიფოში რომელიც დამოკიდებულია უკვე ჩვენ ვართ განვითარების იმ ეტაპზე, როდესაც მედია საშუალებები და ინფორმაციის ეს მასობრივი საშუალებები პირდაპირ ახდენენ ზემოქმედებას ამომრჩევლის, ესე ვთქვათ, არჩევანზე და ადამიანის შეხედულებებზე, ადამიანის, ვთქვათ, ინფორმაციულ რაღაც
ბალანსზე, შემადგენელზე. აი აქ უკვე აუცილებელია რა თქმა უნდა მაქსიმალური ყურადღება ამას დაეთმოს. აი ბატონ ვახტანგ, მინდა რომ უპასუხოთ იმ შენიშვნებს და კრიტიკას, რაც არის მედიასთან დაკავშირებით. ნუ მედიასთან დაკავშირებით ეხლა მოხსენებაში აღნიშნულია, რომ ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იყო მედიის ფლობელობის, გამჭვირვალობის მოთხოვნების შემოტანა საქართველოში. გარკვეულწილად გახსოვთ, რომ ეს თემა მითოლოგიზებული იყო კარგი ხნის განმავლობაში. ნუ ეს თემა ახლა დემითოლოგიზებულია და ეს თემა საერთოდ აღარ არის, ასე ვთქვათ, განხილვის საგანი საქართველოში. მეორე იცით, რომ საკაბელო ტელევიზიებზე ლიცენზიების მოთხოვნა სასამართლოს სასამართლოს გადაწყვეტილებით გაუქმდა, ასევე ეს დიდი წინგადადგმული ნაბიჯია, მაგალითად მკვეთრად გამოხატული ოპოზიციური მოსაზრებების მეცხრე აქვს პრობლემა არ ქონია, რომ ის მაუწყებლობა დაეწყო. თუმცა ქსელში ჩართვა დღემდე რჩება პრობლემა. ის არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. მეორეს მხრივ ეხლა მე გასაგებია ბატონ კახას პირადი მოსაზრება, რომ მას უნდა რომ ხალხს დავაძალოთ, რომ მათი კომერციული გადაწყვეტილებები მთავრობის მიერ იყოს დარეგულირებული, მაგრამ არსებობს განსხვავებული მოსაზრებებიც. ის რომ არხები არის პოლიტიზირებული, ეს მე მგონია პრობლემა არ არის, ეს არის ასე ვთქვათ ჩვენი რეალობა თავისთავად, ისაც ჭირდება ადამიანს არის ღვთისმადლით გამოგონილია დისტანციური მართვის პულტი, რომელთაც შეიძლება ერთი აზრიდან მეორე აზრზე გადართვა. მე აბსოლუტურად ვერ ვიზიარებ მოსაზრებას, რომ არსებობს რაღაც ობიექტური აზრი. ჩემი აზრით, ობიექტური აზრი შეიძლება გააჩნდეს ამ მაგიდას, როდესაც ადამიანთან გვაქვს საქმე და მე მგონია, რომ მაყურებელიც ადამიანია და ჟურნალისტიც ადამიანია, მათ აქვს სუბიექტური აზრები. ჩვენ რაც უნდა გქონდეს და რაც გვაქვს, ჩემი აზრით, ის არის, რომ ჩვენ უნდა შეგვეძლოს სხვადასხვა სუბიექტური აზრის მოსმენა, რომ ჩვენი სუბიექტური აზრი ამ სუბიექტურ აზრებზე ჩამოვიყალიბოთ. ამის საშუალება საქართველოში აქვს ყველას და ყველგან. იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს მხოლოდ არ იყოს კომერციული და კომერციალიზებული სფერო, ამისთვის არსებობს საზოგადოებრივი ტელევიზია, რომელიც უნდა შეძლოს, რომ ისეთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა გაატაროს, რომელიც არ არის მხოლოდ ორიენტირებული, ასე ვთქვათ, მოგებაზე და ვთქვათ, რაღაც მხოლოდ კომერციულ ინტერესზე, არამედ გატარებული იქნება საზოგადოებრივი ინტერესები. ჩვენ თუ ასე ვისაუბრებთ, უნდა ვისაუბროთ მაშინ რამდენად წარმოუდგენელია საზოგადოებრივ ტელევიზიაზე სხვადასხვა მოსაზრებები, სხვადასხვა სუბიექტური მოსაზრებები. მე ვფიქრობ, ამ თვალსაზრისით და არა მარტო ჩემი აზრია, საზოგადოებრივი ტელევიზია საკმაოდ დაბალანსებულია, მას აქვს მნიშვნელოვანი ტესტი ჩასაბარებელი წინა საარჩევნო პერიოდში და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი მონიტორინგის პირობებში, როდესაც ასე ვთქვათ, ბევრი თვალი და ბევრი ინსტრუმენტი დააკვირდება საზოგადოებრივ არხი შეძლებს, რომ წარმატებით ჩააბაროს ეს გამოცდა. პრობლემას ზოგადად ვერ ვხედავ, რომ არის, ასე ვთქვათ, არხები, რომელსაც გააჩნიათ გარკვეული თვალსაზრისი. ეს არის დემოკრატიის ნაწილი და თუ ჩვენ აუგზავნებთ ადამიანებს, რომ თავიანთი თვალსაზრისი გქონდეთ, გააჩნდეთ, როგორც არ უნდა იყოს ეს, მოგწონდეს თუ არ მოგწონდეს, მე მგონია, რომ დემოკრატია არ წავა წინ, წავა უკან. გასაგებია. თავისუფლება წავა უკან და არა წინ და არა უკან. ბატონ თორნიკესურს რაღაცის თქმა და შემდეგ მედიასთან დაკავშირებით მინდა არასამთავრობო სექტორსაც ვკითხო. მოკლედ განვავრცობ ამ თემას. აქ ორ თემაზე იყო უკვე საუბარი საარჩევნო გარემოზე და მედიაზე და აი ამ თემების გადაკვეთაზე მინდა ვისაუბრო. 2010 წელს იყო მონიტორინგი 2010 წლის არჩევნებზე, ადგილობრივი არჩევნების მონიტორინგი, მედია მონიტორინგი, რომელიც BBC-ს ქოლგის ქვეშ გაკეთდა და იყო საკმაოდ პოზიტიური. საქართველოს მთავრობა და ჩვენ როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრო უკვე რამოდენიმე თვეა ყველა ჩვენს შეხვედრებში ევროკავშირთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ცალკეულ წევრ ქვეყნებთან, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ვითხოვთ, რომ დაგვეხმარონ ისინი საარჩევნო პერიოდში, რა თქმა უნდა, მოვიზიდოთ რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი, ამავე დროს მოვიზიდოთ რაც შეიძლება მეტი მედია მონიტორინგის სპეციალისტი. ეს არის, მე მგონი, იმის გარანტია ჩვენი მხრიდან, მთავრობის მხრიდან, რომ რაც შეიძლება
გამჭვირვალედ ჩატარდეს ეს არჩევნები და რაც შეიძლება გამჭვირვალედ წარიმართოს პროცესები, რაც შეეხება მედიას ამ საარჩევნო პროცესში. თქვენ ახსენეთ აგრეთვე საარჩევნო გარემო, იქ ვენეციის კომისიის დასკვნების, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ გათვალისწინება, მინდა გითხრათ, რომ 5 ძირითადი რეკომენდაცია იყო ვენეციის კომისიის, აქედან 4 საქართველოს მთავრობამ გაითვალისწინა, ერთადერთი რომელზეც არის შეუთანხმებლად ეს არის დაყოფა საარჩევნო ოლქებად დაყოფა საქართველოს ტერიტორიის. ეს არის ყველაზე რთული პრობლემა, რომელიც ყველა ქვეყანაში არსებობს. მე პირადად სხვა ქვეყანაში ვცხოვრობდი 20 წლის განმავლობაში და მუდმივად იყო ამაზე დავა. ყოველ არჩევნების წინ რომ შეიძლება უკეთესად შეიძლება დემოგრაფია ისე არის რომ პროცესები ევროკავშირის ქვეყანაში ცხოვრობს ვამბობ და ეს გამოსწორებადია რა თქმა უნდა და მე არ ვამბობ რომ ეს არასდროს არ შეიცვლება ეს სავსებით კარგი გასაგებია არასამთავრობო სექტორს მინდა ვკითხო მედიასთან დაკავშირებით ბატონი ვახტანგი აღნიშნავდა რომ ყველას უნდა კონდეს საშუალება ეს სუბიექტური აზრები მოისმინოს ხო და მე არჩევნებზე გამოიტანოს არის ამის საშუალება დღეს საქართველოში ამაზე ვსაუბრობ ჩვენ მაგრამ სანამ მედიაზე გადავიდოდი ალბათ საარჩევნო თემაზე დავამატებდი საქმე იმაშია რომ საარჩევნო სისტემა რომელზეც საუბრობდა ვენეციის კომისია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და კი დაგეთანხმებით ევროკავშირის სახელმწიფოებში დაყოფა ხდება ანუ სხვადასხვანაირი დაყოფა არის მაგრამ ეს პროცენტი ამომრჩევლების რაოდენობის არ უნდა აღემატებოდეს 10 ან 15%-ს ამაზე არის საუბარი ჩვენთან არის 100% და 100%-ზე მეტი ანუ ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ საარჩევნო ოლქების დაყოფასთან დაკავშირებით. ანუ ეს პროცენტი არის ძალიან დიდი, ამაზე არის საუბარი. მოსახლეობა პატარა რომ რაჭველებს წარმოადგენლობა არ აქვს. არა, ნუ გასაგები არის ეს არგუმენტი, ამაზე უნდა დაიწყოს, ამაზე უნდა დაიწყოს მსჯელობა და ამაზე უნდა ვკითხოთ რაჭველებს, ამაზე არის საუბარი. ეხლა როგორც მე უკვე აღნიშნე, ეხლა უკვე დაგვიანებულია ამ თემაზე საუბარი. ალბათ უკვე არჩევნებს რომ ჩავატარებთ, ამის შემდეგ უნდა დაიწყოს დისკუსია. ბატონო, მედიაზე არ არის დაგვიანებული და რაც შეეხება მედიას, მე დავეთანხმები ბატონ ვახტანგს, დიახ, ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება მოსახლეობას რომ სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია მოისმინოს და შემდეგ მიიღოს გადაწყვეტილება, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო პერიოდში. აქ პრობლემა ის არის, რომ საქართველოს მოსახლეობას არ აქვს ამის საშუალება, იმის გამო როგორც უკვე აღინიშნა, ფაქტიურად გავლენის სფეროები არის დაყოფილი და ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ამას იყენებს ძალიან ცუდად და ეს არ არის კარგი, განსაკუთრებით არ არის ეს კარგი წინასაარჩევნო პერიოდში. ზუსტად ამიტომ, იმისთვის რომ პოლიტიკოსებმა ეს არ გამოიყენონ ცუდად, ამისთვის არის რაღაცა რეგულაციები და ეს რეგულაციები ყველგან არის მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ევროპის სახელმწიფოებში, ზოგან უფრო მეტი არის რეგულაცია, ზოგან უფრო ნაკლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პრინციპი, რომ რაღაცა დონით ეს უნდა დარეგულირდეს იმისთვის, რომ პოლიტიკური დისკუსიის საგანი არ გახდეს. ესეთი რაღაცა ხდება მსოფლიოში და ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, თქვენ იცით რამოდენიმე კვირის წინ ჩვენ შევიტანეთ ალტერნატიული წინადადებები პარლამენტში, სადაც ზუსტად წარმოუდგინეთ საქართველოს პარლამენტს ჩვენი მოსაზრებები, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დარეგულირდეს და ველოდებით მათი მხრიდან კონკრეტულ პასუხს ამასთან დაკავშირებით. გასაგებია ბატონ ვახტანგ, ალბათონ ეკა თქვენ მედიასთან დაკავშირებით მინდა მოკლედ შეაფასოთ, რამდენად კარგად ასახავს დოკუმენტი შექმნილ ვითარებას, შემდეგ რეკლამა და სხვა საკითხებს გადავიდეთ. დოკუმენტი ბუნებრივი არის ზოგადი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემაა განხილული, შესაბამისად ძალიან მოკლედ და ზოგადად აღნიშნავს პრობლემას, ასახავს პრობლემას. ბატონმა კახამ განავრცო ეს პრობლემები და მე აბსოლუტურად ვეთანხმები. ასევე მინდა აღნიშნო ერთი საკითხი, როდესაც ითქვა საკაბელო ოპერატორების საქმიანობის ჩარევა ახმულ იქნა როგორც კომერციაში და ბიზნესის ჩარევაში, ამაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ეხლა ყველა ვიცით აქ, რომ არსებობს ესეთი მასტქერის პრინციპი, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში მოქმედებს, რომელიც ნიშნავს იმას, რომ საკაბელო ოპერატორებს აქვთ ვალდებულება საერთო მაუწყებლობის მქონე ტელევიზიები გაატარონ აუცილებლად ეთერში. ეს პრინციპი რო გქონდეს ჩვენ დღეს, დაუშვათ მაესტრო, კავკასია, მეცხრე არხი იმაუწყებლებდა არა მარტო დაუშვათ თბილისში და ზოგიერთ რეგიონში, არამედ მთელ საქართველოში და ჯამში მივიღებდით შედარებით უფრო დაბალანსებულ მედია გარემოს. ამიტომ ეს არ არის კომერციაში და ბიზნესში ჩარევა, საკაბელო ოპერატორები იყენებენ საზოგადოებრივ სიკეთეს, სახელმწიფოსგან მიღებული აქვთ იმის უფლება, რომ განახორციელონ ეს საქმიანობა და მათ აქვს გარკვეული ვალდებულებები, რომ თავიანთი ინტერესებით მოსწონთ თუ არა, მაგალითად რუსთავი 2 და არ მოსწონთ კავკასია, აი ესე ჩართონ. ესე არ უნდა გადაწყვიტონ, მათ უნდა გაატარონ აუცილებლად ყველა საერთო მაუწყებელი. ეს არის სტანდარტი, რაც ძალიან ბევრ დემოკრატიულ სახელმწიფოში მოქმედებს და თუ ამ სტანდარტს ასევე აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრში არა. კი, მაგრამ იქ ალბათ სხვანაირად რეგულირდება ეს პრობლემები და ჩვენ რადგანაც
გვაქვს ეს დაუბალანსებელი კი, მაგრამ რადგანაც ჩვენ გვაქვს ეს დაუბალანსებელი მედია გარემო და აქ მარტო ეს ანგარიში არსებობს, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში იქნება ეს თუ სხვა ანგარიშები, ყველგან ამაზეა ხაზგასმული. იგივე მედია მონიტორინგი, რომელიც ტარდება და საზოგადოებრივ მაუწყებელზე გადის მე ეს შედეგები, ისიც აჩვენებს ამას. ჩვენ რადგანაც გვაქვს ეს პრობლემა, ამ პრობლემას უნდა ადეკვატური პასუხი გავცეთ. ეს იქნება მასტკერი თუ სხვა საშუალებები. მაგალითად, Sky TV-ს მიმართ ბრიტანეთის კონკურენციის სააგენტომ გამოიტანა დასკვნა, რომ მას აქვს უფლება, რომ ასე ვთქვათ, მისი ძალაუფლება განახორციელოს იმ პროგრამების შერჩევაზე, რომელიც მას გააჩნია. სულ ახალი გადაწყვეტილება Sky TV ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოთამაშეა ბრიტანულ ბაზარზე, იყო სხვა საკმაყოფილოების საჩივარი მათ წინააღმდეგ, მაგრამ კონკურენციის სააგენტომ სხვაგვარად გადაწყვეტა. ამიტომ ასე ვთქვათ, ცალსახა ეს საკითხი არ არის. ჩვენ შეგვიძლია ამაზე დისკუსია გქონდეს, მაგრამ საზოგადოებას ასე ვთქვათ, ჩემის აზრით არ უნდა შეუქმნათ შთაბეჭდილება, რომ თქვენიცით ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება ამის და მეორე გადაწყვეტილება, სხვანაირი გადაწყვეტილება არის არასწორი. ანუ საკამათოა, სადაოა, მაგრამ ისე რომ ასე ვთქვათ, არსებობდეს ერთი სწორი რეცეპტი, ესეთ სიტუაცია არა. კი ბატონო, მე გეთანხმებით ამაში, ჩვენ უბრალოდ ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციების შემოთავაზება. თქვენ შეგიძლიათ უკეთესად შემოგთავაზოთ, მაგრამ თქვენი პოზიცია ის არის, რომ ეს არის ბიზნესი, ჩვენ ვერ დავარეგულირებთ და თქვენ არ ხედავთ მედიაში პრობლემას. ეს არის პრობლემა. თუ სხვა შემოთავაზება იქნება, რაც ნამდვილად ამ დაუბალანსებელ გარემოს გააუმჯობესებს, შეიძლება დაგეთანხმოთ კიდევაც. ვინაიდან თქვენგან არ მოდიოდა არანაირი ინიციატივა, ჩვენ შემოგთავაზეთ და ვიმსჯელოთ ამაზე. თუ არა და მაშინ შემოგთავაზეთ სხვა უფრო საინტერესო ინიციატივა. და მე მგონი ბრიტანეთის მედია გარემო და საქართველოს მედია გარემოს ვერ შევადარებთ ერთმანეთს, ხო? ეხლა ბატონო ვახტანგ გვაბრძანა, რატო არ შევადარებ? ბატონო ვახტანგ გვაბრძანა, რომ ჩემთვის საკმარისია ის, რომ არსებობს პულტი და გადავთავ, რომელზეც მინდა. სწორედ მაგაზია საუბარი, რომ ერთი პულტით ვერ გადართავთ და მაგალითად ერთი, ვთქვათ, ადამიანმა დააყენა სილკნეტი და დაუჯდა ეს დაახლოებით, ვთქვათ, 200 ლარი და თვეში იხდის 60 ან 70 ლარს ამ ტელევიზიაში, ხო? მას არ შეუძლია, ყველას არ შეუძლია, ყველას კი არა. ალბათ 80%-ს მოსახლეობის არ შეუძლია, რომ დადგას ასევე მეორე ქსელი თავისთან სახში და დაიჭიროს ორი პულტი ხელში და გადართოს ხან ერთზე, ხან მეორეზე. ამაზეა საუბარი. დიდ ბრიტანეთში ამის შესაძლებლობა, როგორც ჩანს, არის ბევრად მეტი. სხვა პრობლემა. მეორე არხზე გადართოთ, მოусმინოთ. ბატონ ვახტანგს მიცეთ საშუალება და შემდეგ რეკლამა. მოусმინოთ. გაზეთი შეგიძლიათ წაიკეთოთ. ანუ ჩვენ გვაქვს კონცენტრაცია მედიაზე, როგორც მხოლოდ ტელევიზიაზე. მედია არ არის მხოლოდ ტელევიზია. მისი მნიშვნელოვანი ნაწილია და ხა ვერავის ვერ ასე ვთქვათ, მოვატყუებ მე რომ მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ მედიაზე როდესაც ვსაუბრობთ, უნდა ვისაუბროთ მათ შორის სხვა საშუალებებზე, ხო? როგორც არის გაზეთი, რეკლამა უნდა გამოვაცხადოთ. ბატონ ვახტანგს მივცეთ. ბატონ კახა უკაცრავად ბატონ ვახტანგს მივცეთ საშუალება გამოთქვას. რა გავაგრძელოთ, ისიც ცნობილია ჩვენთვის და თქვენთვისაც დარწმუნებული ვარ ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, რომ მოსახლეობის 90%-ზე მეტი სხვადასხვა გამოკვლევებით ინფორმაციას იღებს ტელევიზიიდან. ეხლა ეს კარგია თუ ცუდია სხვა თემაა, მაგრამ ფაქტია და მედიისა ტელევიზიისადმი გადამეტებული შეიძლება შეხედოთ ყურადღება. სხვა მედია მათთვის საინტერესო ინფორმაციას ვერ აწვდის. ხო, მაგაში ვერ გაგეთანხმებით. არ არიან უნიკალური ხალხი, სხვა ქვეყნებში ეს ბალანსი არის სხვანაირი. მათ შორის მე მგონი იმის გამო რომ მეცნიერული მედია და სხვა საშუალება მედიისადმი, ტელევიზიისადმი განსაკუთრებული ყურადღება ამითაც არის განპირობებული. ფაქტია, რომ რეალობა ასეთია. ანუ მოწონს ესე იგი ხალხს სულ მინიმუმ თქვენ ამბობთ რომ 90% ადამიანს რასაც უყურებს ტელევიზიაში, ის მოწონს და აინტერესებს. არა, მე მგონი საკითხი დგას ძალიან მარტივად. აი ბატონი კახა რასაც ამბობდა, რომ ერთ ტელევიზორში ერთი პულტით შეეძლოს ყველა არხის ნახვა, ამაზე ალაპარაკი. ერთი პულტით ყველაფრის ნახვა არსად არ არის შესაძლებელი. იცით რა, ჩვენ 90% ესეთი რამე არ არსებობს. ყოველთვის როდესაც ადამიანი რაღაც პაკეტს ირჩევს, უნდა გააკეთოს არჩევანი, ხო? ერთი პულტით, ერთ ტელევიზორში, ერთი პროვაიდერის მიერ ყველაფრის ყურება არის შეუძლებელი. არა, ეს შეუძლებელი, იმიტომ რომ რეგიონებს რომ უნდათ მაესტრო და კავკასიას დღეს ვერც ერთი პულტით ვერ ნახავენ, ხო? ხო ვერ ნახავენ, მაგალითად არ ვიცი სამეგრელოში ვთქვა. სატელიტურის ნახავენ. ხო, სატელიტის ახლა შეძენის საშუალება დაასრულეთ თქვენი სათქმელი და რეკლამა უნდა გამოვაყენოთ. უბრალოდ იცით რა არის, ესეთი მაგალითების მოყვანა დაუშვათ სხვა ქვეყნებიდან ძალიან ბევრი შეიძლება რომ თქვა თქვენ მოგყავთ მე ხوار დამიწყია, ხო? არა, მოვიყვანოთ მაგალითები, უბრალოდ მე იმის თქმა დამაცადეთ ძალიან გთხოვთ თუ შეიძლება რის თქმა მინდა.
ანუ ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება სხვა ქვეყნებიდან, რომ თქვათ ნაკლებად არის რაღაც საკითხებით არეგულირებული, თქვათ იგივე ბრიტანეთში, იგივე საარჩევნო კანონმდებლობა შეიძლება ნაკლებად არის დარეგულირებული, ვიდრე საქართველოში, მაგრამ ჩვენ უნდა გამოვიდეთ იმ რეალობიდან, რაც არის ჩვენ ქვეყანაში, იმ საჭიროებებიდან და საბოლოო ჯამში უნდა ვიმსჯელოთ შედეგებით. ანუ ესა და ეს რეგულირება რა შედეგებამდე მიგვიყვანს. შეიძლება ეს არ არის საკმარისი, შეიძლება პირიქით გადამეტებული, უნდა გამოვიდეთ იმ რეალობიდან. თქვენგან ძალიან ხშირად მოგვისმენია, რომ ევროკავშირის კანონი თქვათ იგივე რეგულაციებს ვერ გადმოვიღებთ სწრაფად, იმიტომ რომ ამისთვის გჭირდება დრო, ხო? უნდა გავითვალისწინოთ ადგილობრივი კონტექსტი და ამ შემთხვევაშიც უნდა გავითვალისწინოთ ადგილობრივი კონტექსტი, ხო? მე ვამბობ, რომ მე არ მithქვამს, რომ ამაზე დისკუსია და ამაზე მსჯელობა არ არის საჭირო და არც ის მithქვამს, რომ სიტუაცია იდეალურია. მაგრამ ისიც არ მგონია, რომ სწორია, რომ რაღაც არსებობს მზამზარეული გადაწყვეტები, რომლებსაც გავაკეთებთ და ყველაფერი მოგვარდება, ხო? აი, მინდა გავიხსენ, რომ 1 წლის წინ მაგალითად საკვანძო საკითხად მიჩნეული იყო მედია მფლობელობა საქართველოში, ხო? აი თითქოს აი ამ პრობლემას გადავწყვეტ და მე იქნებოდა ყველაფერი კარგად, ხო? კი ბატონო, არ არის პრობლემა. არა, ეს პრობლემა გადაწყდა, მაგრამ არსებითად შეიცვალა თუ არა რამე ესეც. არა, არსებითად შეიცვალა ის, რომ საქართველოს თურმე როგორც ბატონო ვახტანგმა ბრძალა, საქართველოს მოსახლეობის 90% უყურებს ტელევიზიას და მიაჩნია, რომ იქიდან იღებს მნიშვნელოვან ინფორმაციას. კარგით, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, 10%-ისგან გასხვავებით, რომელსაც გააჩნია ხელმისაწვდომობა და ბეჭდურ პრესაზე, რომელიც ასევე ხელმისაწვდომია და რატომღაც თulis, რომ ის იქიდან არ მინდა სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც გამოგჩეს, რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ევროპული არჩევანი კვლავ ეთერშია და გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ევროკომისიის ანგარიშის საქართველოს შესახებ და სამოქმედო რეკომენდაციებს უკვე სხვა საკითხებზე. პირველ ნაწილში შევეხეთ საარჩევნო გარემოს, მედიას და ახლა მინდა შევეხო სასამართლოს საკითხს და კვლავ ბატონელს მინდა დაუსვა შეკითხვა. სამართლიანი სასამართლო რჩება პრობლემად, აი ზუსტად ასეთი ჩანაწერია ამ დოკუმენტში და მე მინდა ეს საკითხი განავრცოთ უფრო მეტად. I very often speak on this issue, you know. ამ საკითხზე მოგეხსენებათ საკმაოდ ხშირად საუბრობთ. იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. დემოკრატია დაკავშირებულია ძალაუფლების გაყოფასთან და ძალაუფლების განაწილება გულისხმობს ასევე ცალკე მყოფ ძლიერ სასამართლო ხელისუფლებას. სასამართლოს, რომელსაც აქვს საშუალება შექმნას ნამდვილი ბალანსი ქვეყანაში. საქართველოს რეფორმები სასამართლოს სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდია. გამოცდილებიდან თუ ვიტყვით, თუ შევადარებთ ბევრ აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყანას, ის რაც გაკეთდა საქართველოში, იყო ძალიან გაბედული ნაბიჯი, ძალიან რთულ სფეროში. თუმცა არის გასაკეთებელი კიდევ ბევრი. გასაკეთებელია ახალი სასამართლოს შექმნა, ახალი სტანდარტების შექმნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ სასამართლოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ქვაკუთხედი არის გამოცდილება საკუთარი თავში რწმენა, ამიტომაც ადვილი არ არის ასეთი პროფესიონალების ერთბაშად ჩამოყალიბება. რამდენად ჩქარა მოხდება ეს საქართველოში, რთულია საუბარი. მე არ მინდა იმ პოზიციაში ვიყო ესეთი ზვიადი უცხოელის, რომელიც მარტო რჩევებს იძლევა და აკრიტიკებს. თქვენ ძალიან ბევრი რამე იცით, ბევრად უფრო უკეთესად ვიდრე მე რა ხდება თქვენს სახლში, მაგრამ აშკარაა რომ არის გარკვეული სტატისტიკა, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს როგორც სანდოს სტატისტიკა, განსაკუთრებით დაკავშირებული სისხლის სამართალთან, როცა ვთქვათ გამამტყუნებელ განაჩენებზე ვსაუბრობთ, როცა ვსაუბრობთ შემთხვევებზე, როცა სასჯელი მოდის, საპატიმრო ფორმის სასჯელი გამოიყენება და რა თქმა უნდა საკითხი თავად პატიმრობის სადაც არის გარკვეული სტანდარტებია, რომლებიც რა თქმა უნდა სტანდარტები ძალიან განსხვავებული სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ მაინც ევროპული მიდგომა არის, რომ რაც უფრო ნაკლებია პატიმარი, მით უკეთესი. ეს არის ზოგადი სურათი.
მართალია რომ ძალისხმევა რომელიც განახორციელა საქართველოს არის ძალიან შთამბეჭდავი და მე დღეს ვიყავი პრეზენტაციაზე კვლევისა რომელიც ევროპული ფულით გაკეთდა ქართველი და ჰოლანდიელი კვლევარების მიერ რომლებიც ძალიან დადებით წამახალისებელ სურათს იძლევიან იმაზე თუ რა გაკეთდა საზოგადოებრივი უსაფრთხოების თვალსაზრისით თუ რამდენად უსაფრთხოდ გრძნობენ ხალხი რამდენად შემცირდა კრიმინალი ქვეყანაში ამავდროულად აშკარაა რომ არის სერიოზული პრობლემები პენიტენციარულ სფეროში. ეს არ არის ახალი ამბავი, ეს განიხილებოდა თქვენი ინსტიტუტების მიერ, თქვენი სახალხო დამცველის მიერ. ძალიან კარგია, რომ ამ საკითხებთან მიმართებით რეაგირება ხდება. სამწუხაროდ ჩანს რომ ერთ დღეში შედეგებს ვერ მივაღწევთ და ამიტომაც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მოვითხოვოთ რომ ძალისხმევა არ შეჩერდეს იმიტომ რომ თუ ერთ ნაბიჯს გადავდგავთ და გავჩერდებით არაფერი არ შეიძლება როგორც ვახსენე მე არ მსურს ვიყო ასე ვთქვათ ამ პარტავანი უცხოელი და მესმის თუ რამ ხელა მასშტაბის ძალისხმევები კეთდება ქვეყანაში და ამავდროულად მე არა ვარ ის ვინც თქვენ რჩევებს მოგცემთ ეს თქვენი საქმე თქვენი გადასაწყვეტია მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული სტანდარტები დადგენილი სტანდარტები ჩვენ ვცდილობთ იმიტომ რომ ვცდილობ ეს მნიშვნელოვანი სიტყვა იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვცდილობთ იმიტომ რომ იგივე სტრასბურგის სასამართლო ძირითადად სწორედ ევროპულ ქვეყნებში შექმნილ პრობლემებს განიხილავს ეს ნიშნავს რომ ჩვენც ამ საკითხზე ვმუშაობთ მაგრამ ყველასთვის ყოველი ადამიანური უფლების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველი პიროვნების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველი ადამიანის, რომელსაც მეტნაკლებად ხდება ზემოქმედება, ეს არის რაღაცა, რაც არ უნდა დავივიწყოთ, რომელიც რაღაცა, რის იგნორირებას არ უნდა ხდებოდეს და ეს არის ის სფერო, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნები აქვს ევროკავშირს. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი საკითხი ევროკავშირისთვის, როგორც მოგეხსენებათ, გასული 200 წლის განმავლობაში ადამიანებმა შექმნეს სწორედ ეს ინსტიტუტები იმისთვის რომ ამ ინსტიტუტებს სწორედ ემართა ინდივიდუალური მოქალაქეების ამ დოკუმენტში არის ძალიან ბევრი საკითხი რომელიც საქართველოს საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებას მიმოიხილავს ყველას ბუნებრივია ვერ შევეხებით გაკვრითაც კი მაგრამ ორი საკითხი არ მინდა გამოგჩეს დღევანდელ გადაცემაში ერთი ეხება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის გადახედვას და მეორე შრომით უფლებებს მოდით დავიწყოთ კვლავ ელჩისგან მინდა გავიგო ამაზე პასუხი რა იგულისხმება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის გადახედვაში. და შემდეგ ეთანხმება თუ არა აი ამ მოსაზრებას საქართველოს ხელისუფლება. I very much hope you don't expect me to answer you with one sentence. ძალიან დიდი იმედი მაქვს არ მოელით რომ ერთი წინადადებით გიპასუხებ. რა თქმა უნდა ეს ძალიან სერიოზული საკითხია ძალიან წუხვარო გამეცინა ესეთ საკითხი რომელიც ასე სერიოზულია. მართლაც როცა კითხვა ასეა დასმული მასე პასუხის გაცემა რთულია. მე ტექნიკურ რეკომენდაციასაც კი ვერ მოგცემ, იმიტომ რომ ყველაფერი წინასწარ არის გასათვლელი. ჩვენ გვაქვს გარკვეული ზოგადი მოლოდინი და ჩვენ გსურს რომ აი გარკვეული შედეგები იყოს მიღწეული. მე მგონი სწორედ იმიტომ რომ საქართველოსაც სურს ეს. ჩვენ აღვნიშნავთ პრობლემებს, საკითხებს, თემატიკას, ჩვენ სურვილს გამოვთქვამთ რომ ეს საკითხები იყოს დამუშავებული და იყოს გაუმჯობესება და როგორც არის პრინციპული ცვლილება იგულისხმება, აქ შეგიძლიათ გითხრათ რა შეიძლება იყოს გადახედვაში, რა იგულისხმება, რამე პრინციპული ცვლილება. Well, this is exactly what I'm trying to say. I started ამის თქმას ვთილობ. არის პოლიტიკა, რომელიც არის ძალიან რთული პოლიტიკა. პოლიტიკა, რომელიც მიღებულია ევროკავშირის მიერ, რომელსაც მისდევს საქართველოს, რომელიც მოიცავს ორ ძირითად ელემენტს: არაღიარებას და ჩართულობას. There are things which are pointed out in the არის საკითხები, რომელიც აღინიშნა ანგარიშში, რომლებიც კეთდება ამჟამად, რომელიც ხორციელდება ამჟამად, რომელსაც საქართველოს ახორციელებს სწორედ ამ რეგიონებთან მიმართებაში. ერთ-ერთი არის ნახსენები, ეს არის სწორედ ჯანდაცვის საკითხი მაგალითად და აღნიშნულია, რომ ანგარიში რომ რა თქმა უნდა
ეს მომსახურება უნდა შეთავაზებული იყოს ისე, რომელიც იქნებოდა ყველაზე მეგობრული, ანუ კაცრი მოთხოვნების წაყენების გარეშე. ამ თვალსაზრისით ეს არ ნიშნავს, რომ ეს კრიტიკა არსად არ არის ანგარიში დათქვამი, რომ ეს მიდგომა, რომ ეს მიდგომები ასეთი მკაცრი მოთხოვნები არსად არ არის დათქვამი, რომ არის გაკეთებული. მაგრამ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ასეთი მიდგომა უნდა განხორციელდეს და ნებისმიერი მცდელობა სხვაგან გადახვევის უნდა თავიდან ავიცილოთ. არის მრავალი საკითხი, რომელიც ამ ეტაპზე არავინ არ იცის. რისი გაკეთება შეიძლება კონკრეტულთან მიმართულება. ჩვენ გვაქვს ჩვენი მიმართულება, რომელიც ჩვენი აზრით უნდა გაკეთდეს და იმედი გვაქვს, რომ ის იმუშავებს. ეს ყოველთვის ეს თამაში ყოველთვის ორს მოითხოვს, ორ ადამიანს მონაწილეს მოითხოვს. რა თქმა უნდა, ჩართულობას ვერ მიაღწევთ, თუ ჩართული მხარე არ იქნება დაინტერესებული ამ ჩართულობით, მაგრამ მეორეს მხრივ, თუ თქვენ ნამდვილად გსურს ამის მიღწევა, თუ ნამდვილად არის ეს არის გენერალური ხაზი ქართული პოლიტიკის ამ რეგიონების მიმართ, რა თქმა უნდა, თქვენ უნდა გააკეთოთ კიდევ უფრო მეტი, ვიდრე საჭიროა, რომ მეორე მხარე წამოვიდეს და უფრო დაგიახლოვდეს. გასაგებია, ბატონ თორნიკე, ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის გადახედვა, როგორ მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ ეს ფრაზა და რა პოზიცია აქვს საერთოდ ამასთან დაკავშირებით თავრობას? პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ესეთი მაღალი პილოტაჟის პასუხისთვის, ძალიან კარგად გაიცით ამ შეკითხვას პასუხი. ჩვენ რაც შეგვეხება, მე ვიტყოდი რამოდენიმე რამეს. პირველ რიგში თქვენ იცით, რომ ევროკავშირის პოზიცია არის აგრეთვე ის, რაც მიიღო ევროპარლამენტმა ნოემბერში და ევროპარლამენტმა იქ არსებულ სიტუაციას, აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში არსებულ სიტუაციას დაარქვა ოკუპაცია და კიდევ უფრო შორს წავიდა, გამოიყენა ტერმინი ეთნიკური წმენდა. და დააკისრა პასუხისმგებლობა ძალიან მკაფიოდ ჩვენს მეზობელ სახელმწიფო რუსეთს. ეხლა რაც შეეხება ამ კონკრეტულ რეკომენდაციას, ჩვენი პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და ჩვენი მოქალაქეების მიმართ, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, ყოველთვის ვათანხმებდით ამ პოლიტიკას, კონსულტაციები გქონდა ყოველთვის არა მარტო საქართველოს შიგნით, არასამთავრობო სექტორთან, არამედ ჩვენს მთავარ პარტნიორებთან და მათ შორის, რა თქმა უნდა, ევროკავშირთანაც. ყველაფერი ეს ჩვენი პოლიტიკა მათთან არის შეთანხმებული და ცოტა გასაკვირი იყო მათი მხრიდან მოწოდება იმისა, რომ ჩვენ რაღაც შესწორებები შევიტანოთ ამ ჩვენს კანონში. მიუხედავად კიდევ უფრო ცოტა გასაკვირი იყო, იმიტომ რომ თვითონ ევროკავშირი მიესალმება დასაწყისში, იმავე პარაგრაფის დასაწყისში მიესალმება ჩვენს პოლიტიკას, ამ კანონს და ამავე დროს ფთხოვს გარკვეულ ცვლილებებს და უფრო მეტ ჩართულობას ითხოვს ჩვენგან პირდაპირ ურთიერთობებს იქ არსებულ მარიონეტულ რეჟიმებთან. მე მინდა თქვა, რომ საქართველოს პოზიცია არის მაქსიმალური ჩართულობა იქ ცხოვრებ ადამიანებს რაც შეეხება ის უამრავი პროგრამა, რაც არსებობს ამ ადამიანების ის რომ ამ ადამიანებს ვაგზნობინოთ, რომ საქართველოს სახელმწიფო ფიქრობს მასზე, ეს არის ჯანმრთელობის პროგრამები, განათლების პროგრამები, ის პროგრამები, რომ ჩვენ შემოვიღეთ სტატუს ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტები, რომ ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება იმოგზაურონ საზღვარგარეთ, კერძოდ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ მათ ნახონ სხვა რამ და არა მარტო რუსეთი. ეს ყველაფერი არის ჩვენი მხრიდან ჩართულობის და ფლექსიბელურობის უმაღლესი მაჩვენებელი. ანუ პასუხი თქვენი მკაფიო რომ გავიგოთ, საქართველოს ხელისუფლება არ აპირებს ამ დოკუმენტის კანონის გადახედვას. ჩვენ ვართ მუდმივ დიალოგში ევროკავშირთან, ჩვენი პოზიცია დავაფიქსირეთ მათთან, ჩვენ ახლა ვართ პოზიციების გაცვლის რეჟიმში და ჩვენ ამ საკითხზე გავაგრძელებთ ურთიერთობას. კარგი, გასაგებია, ერთი საკითხი დაგვრჩა, კიდევ ჩვენი დრო იწურება, პრაქტიკულად ამოიწურვა, მაგრამ ამ საკითხს უნდა შევეხოთ. ასეთი ჩანაწერია დოკუმენტში, შრომითი უფლებების საკითხი კვლავ სერიოზულ შეშფოთებას იწვევს და ჩამოთვლილია, ვთქვათ, ის რეკომენდაციები, რაც არ შესრულდა სათანადოდ და ის კონვენციები, რაც არ შესრულდა აი ამ დოკუმენტში, ეს ყველაფერი იწერია. ქაბატონათი, ამაზე მინდა კითხოთ თქვენ, ბევრჯერ გვისაუბრია თუნდაც ამ სტუდიაში შრომით უფლებებზე და იზიარებთ თუ არა ამ ნაწილში ევროკავშირის, ასე ვთქვათ, შენიშვნებს და რეკომენდაციებს?
პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ საუბარია ამ ანგარიში მხოლოდ ორ კონვენციაზე. ეს ერთი კონვენცია არის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 98 კონვენცია, რომელიც ეხება კოლექტიურ მოლაპარაკებებს და ასევე არსებობს მეორე კონვენცია, ეს არის 97 კონვენცია, რომელიც ეხება ასოციაციის თავისუფლებას მარტივად რომ ვთქვათ. პირველ რიგში აღსანიშნავია აქ, რომ საქართველოს მთავრობამ მოამზადა ორი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც სწორედ საკანონმდებლო ცვლილება შრომის კანონმდებლობაში, რომლებიც სწორედ ეხმაურება შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციებს და ემსახურება ასოციაციის თავისუფლების კიდევ უფრო დახვეწას საქართველოს კანონმდებლობაში. ერთ-ერთი ეხება, როგორც თქვენ იცით, საქართველოს შრომის კოდექსში იყო შეზღუდვა დასაქმებულთა მიერ გაფიცვის ხანგრძლივობაზე, ეს იყო 90 კალენდარული დღე და სწორედ ეს მოთხოვნა იყო შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 97 კონვენციის უკეთ შესრულების მიზნით, რომ სწორედ ეს 90 დღე გაგვეუქმებინა და საქართველოს მთავრობამ მოამზადა ეს საკანონმდებლო ცვლილება და გაფიცვაზე უკვე 90 დღე კალენდარული დღე მოიხსნება, მაშინ როდესაც ლოკაუტზე ეს 90 დღე შეზღუდვა დავტოვეთ, ანუ დამსაქმებელმა რომ გამოიყენოს, თქვათ, ლოკაუტი არის შეზღუდული, მაგრამ დასაქმებულებს შეუძლიათ გაფიცვაზე აღარ ექნება შეზღუდვა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მეორე ცვლილება, ეს ეხება ესეც ასევე ILO-ს რეკომენდაციის, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციის შესასრულებლად გათვალისწინებით გაკეთდა, ეხება კეთდება ცვლილება საქართველოს პროფესიული კავშირების შესახებ კანონში, რომელიც ითვალისწინებდა, რომ პროფესიული კავშირის შესაქმნელად საჭიროა 100 პირის ინიციატივა. ახლა მათი შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციის საფუძველზე ჩვენ ცვლილების თანახმად დაიწევა აღნიშნული ზღვარი და იქნება მხოლოდ 50 პროფკავშირის შესაქმნელად იქნება მხოლოდ საჭირო 50 პირის ინიციატივა. აქვე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მინდა აღვნიშნო, ეს ორივე ცვლილება ჯერ კიდევ 2008 წელს, როდესაც ჩვენ საუბრობდით საკანონმდებლო, ანუ უბრალოდ იყო ესეთი განხილვები საკანონმდებლო ცვლილებებზე პროფესიულ კავშირებთან, საქართველოს პროფესიულ კავშირებთან და ასევე საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციასთან, მე თვითონ უშუალოდ ვიყავი ჩართული და მათთან ეს ორი რეკომენდაცია აბსოლუტურად შეთანხმებული იყო, ანუ ისინი ეთანხმებიან ამ საკანონმდებლო ცვლილებებს და ჩვენ ბევრჯერ ვქონია სხვადასხვა ფორმატში მათთან დისკუსია. გასაგებია ბატონ ვახტანგ, შრომით უფლებებთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ? ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ ახლა და ეს ამ ცვლილებებს ალბათ ვნახავთ. მაგრამ ერთ-ერთი საკითხი, რასაც ხაზი უნდა გაუსვა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც შრომის კოდექსზე ვსაუბრობთ, არის სამსახურიდან მუშაკის გათავისუფლების საკითხი. ჩემი აზრით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური და იგივე საერთაშორისო ორგანიზაციების და ევროკომისიაც უთითებს ზოგადად აი ამ პრობლემაზე. ანუ დღევანდელი შრომის კოდექსი და სამწუხაროდ სასამართლომაც ესე მოახდინა ამ მუხლის ინტერპრეტირება, დამსაქმებელს შეუძლია ნებისმიერ დროს ნებისმიერი დასაბუთების ინტერპრეტაციას შეიძლება მეც კი ბატონო, დასაბუთების გარეშე შეუძლია გაანთავისუფლოს მოხელე მუშაკი სამსახურიდან. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ დღეს შრომის კოდექსში. ინტერპრეტაციასთან დაკავშირებით სასამართლო გადაწყვეტილებები არის ურთიერთსაწინააღმდეგო. ზოგიერთმა მოსამართლემ განმარტა ეს ნორმა და საერთაშორისო აქტებიდან გამოვიდა და თქვა, რომ ეს დაუშვებელია, თუმცა ბოლოს გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოს, როგორიც არის და რომელიც მოქმედებს დღეს და რომელსაც სამწუხაროდ იყენებს ყველა სასამართლო, განმარტებულია ძალიან ცუდად და ნეგატიურად, ანუ დღევანდელი სასამართლოს განმარტებით მუშაკი დამსაქმებელს შეუძლია გაანთავისუფლოს. კი ბატონო, ქალბატონო, ბევრი გადაცემა ჰქონდა ამ სტუდიაში და ეხა ამ დისკუსიაში თუ შევალთ ვერასდროს საკითხები, რომელიც კი, გასაგებია, მაგრამ ამაზე ცალკე გადაცემას კიდევ ვაპირებ. მიმართებაში ერთი საინტერესო ის არის, რა ქვია, გარემოება. მე მგონი უნდა მივეჩვიოთ და სასამართლო მანამდე არ იქნება დამოუკიდებელი, სანამ არ მივხვდებით, რომ ჩვენ ვერ შევაფასებთ სასამართლომ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო თუ უსამართლო გადაწყვეტილება მიიღო. სამ ჩვენ შეგვეძლება და გვექნება მენტალიტეტი, რომ ზუსტად ვიცით, რომელია სასამართლო გადაწყვეტილება სწორი, მანამდე ალბათ ძალიან დიდი გამოწვევები ექნება თუნდაც საზოგადოებრივი ზეწოლის აზრის ზეწოლის მხრიდან საქართველოს სასამართლოებს. უზენაესმა სასამართლომ იმჯელა გამოიტანა რაღაც გადაწყვეტილება. ჩვენ ვიძახით, რომ არასწორი გადაწყვეტილება გამოიტანა. ურთიერთსაწინააღმდეგო გადაწყვეტილება სხვა ბოლო გადაწყვეტილება არ არის. ურთიერთსაწინააღმდეგო არ არის ბოლო გადაწყვეტილება ძალიან ცალსახა, მაგრამ თქვენ ინტერპრეტაციაც იმ გადაწყვეტილების არ არის ის, რაც იმ გადაწყვეტილებაში წერია.
კი ბატონელს მინდა ვთხოვო საბოლოოდ აი ამ დოკუმენტის შესახებ მოკლე შეფასება გააკეთოს და უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი. მოკლედ მინდა აღვნიშნო რომ თვითონ ILO-ს ანუ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციით და თუ ნახავთ ციტატებს ძალიან ადვილია ეს რომ ნახოთ მის საიტზე აღნიშნულია რომ ორივე ცვლილება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური ანუ ესე არ არის რომ რაღაცა უფრო მნიშვნელოვანია რაღაცა ნაკლებ მნიშვნელოვანი ის რაც საკანონმდებლო ცვლილებები რაც ახლა მომზადდა მთავრობის მიერ თვითონ ILO-ს აქვს აღნიშნული თავის ანგარიში რომ ეს არის ფუნდამენტური და ძალიან მნიშვნელოვანი გასაგებია ამ თემაზე ქონდა გადაცემები ეს არის საკმარისი გვექნება კიდევ და პირობას გაძლევთ რომ მოხდეთ ბატონელს შრომის დაცვა საქართველოს თქვა შეჯამება გააკეთოს და დავასრულებთ გადაცემას talking about the general report. ზოგადად ანგარიშზე გაინტერესებთ ალბათ არა? Well, as I said at the beginning. როგორც დასაწყისში ვთქვი, ზოგადად ანგარიში აჩვენებს ქვეყანას, რომელიც მტკიცედ სტაბილურად მიდის ევროპასთან დაახლოების მიმართულებით. ისე მიდის, რომ ის არის ერთ-ერთი საუკეთესო მთელ სამეზობლოში. ამავდროულად ნაჩვენებია, რომ არის რიგი პრობლემები, რომლებიც უგულებელყოფა არ შეიძლება, იმიტომ დემოკრატია არის რთული რამ. თუ უფრო შორს არ წახვალ, ყოველთვის უკან დაეხება. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც უნდა გაკეთდეს 24 საათი დღეში, 7 დღე კვირაში, 300 წლის განმავლობაში. დემოკრატია მუდმივ მუშაობას მოთხოვს. არ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ამას მივაღწიეთ და ახლა ჩვენ შესაძლებელი ვართ, ჩვენ დავამარცხეთ კრიმინალი და გავჩერდით. ამის თქმა არ შეიძლება. დემოკრატია მოითხოვს მუდმივ მუშაობას მოგახსენებათ. და აქედან გამომდინარე არის გარკვეული მიღწევები, რომლებიც არის აღნიშნული თითქმის ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით და სტრუქტურა ახალი ანგარიშების დაფუძნებულია სწორედ ამ განსხვავებაზე, რომ პირველი ნაწილში თქვენ გაქვთ ზოგადი შეფასება, მეორე ნაწილში უკვე მოდის უკვე ის საკითხები, რომლებიც უნდა შეიცვალოს, რომლებიც უნდა დამუშავდეს. ჩვენ არ ვხარჯავთ დროს ქება დიდებაზე და კომპლიმენტებზე. ეს არ არის პოლიტიკური დოკუმენტი, ეს არ არის საარჩევნო დოკუმენტი, ეს არ არის იმისთვის, რომ ვასიამოვნოთ ან მთავრობასთან ოპოზიციას. ეს არ არის ესეთი პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტი. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც დაახლოებს საქართველოს ევროკავშირთან და ბუნებრივია, რომ ყოველი მხარე შეეცდება ნახოს მასში ისეთი რამე, რომელიც ემთხვევა მის კონცეფციას, მის ხედვას, ეს ხდება მთელ მსოფლიოში. რა მნიშვნელოვანია, რომ პრობლემები დავინახოთ, არ დავემაგოთ პრობლემებს, პრობლემები გადავჭრათ, არ ვუგულველყოთ პრობლემები და იმედია დროულად მივაღწიოთ შედეგს. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ ყველას გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენი დრო ამოიწურა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ეთერში ვართ ევროპული არჩევანი, ეთერშია ყოველ 4 შაბათს საღამოს 10 საათზე პირველ არხზე. ნახვამდის.